ამავე დისკუსიის დროს საქართველოში მიმდინარე პროცესები შეაფასა ჰერიტიჯის ფონდის წარმომადგენლმა ლუკკოფიმ სამხრეთ კავკასიის შესახებ გამართულ ვებინარზე განაცხადა რომ საქართველო მტკიცედ ადგას ნატოსკენ მიმავალ გზას და შტატები უნდა დაეხმაროს ამ გზაზე ქვეყანას ცნობისათვის რამდენიმე დღის წინ ჰერიტიჯის ფონდმა კვლევა გამოაქვეყნა რომლის მიხედვითაც საქართველო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსით სოფლიოში მე-12 ევროპაში კი მე-7 ადგილს იკავებს საქართველოს სწორი მიმართულებით მიემართება, ცხადია იქნება აღმასვლა და დაღმასვლა. ეს ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში ხდება. შეხედეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს. შეხედეთ რა მოხდა 6 იანვარს. მაგრამ ვიდრე საქართველოს სწორი მიმართულებით მიდის, შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა უნდა იმუშაონ ერთად და დაეხმარონ საქართველოს ევროატლანტიკური სივრცისკენ მიმავალ გზაზე. პირველ რიგში ძალიან კარგი იქნებოდა თუ სახელმწიფო მდივანი ბლინკენი ჩავიდოდა საქართველოში, თბილისში, რათა მოეხმაროს მხარეებს კომპრომისის მოძებნაში. სიტუაცია ჩვეულ კალაპოტში დაბრუნდეს. ამასთან ერთად არ უნდა დაგვავიწყდეს უფრო ფართო სურათი, რომ საქართველო მტკიცედ ადგას ნატოსკენ მიმავალ გზას და შეერთებული შტატები უნდა დაეხმაროს ამ გზაზე საქართველოს. ასევე დარჩეს საქართველო-ამერიკის ურთიერთობების ერთგული.